Selamünaleyküm. Aleykümselam. ბაბული, მაჭახელე ომ ჰექიმი არ იყო? ხო, მაჭახელე. იმ დროს ზამთარში ვინმე ვერ იმას იქნებოდა. ზაფხულში იყო ყველა მიწევდოდა მოვდოდა და ზამთარში ჰანაძახვდა რა. ის იყო ახლა ვთქვათ რომ ლემსი დასასობი იქნება, ავადმყოფი იქნება. იქე ელითო ჰექიმები იყვნენ? ჰექიმები სალქ შენ ასკერობაში. ვინც სიხია იჯებოდა, ისინი წავლიდნენ. მე ჩვენ ასე ვწავლეთ იქეთ აქეთ. მე ირემეთ ოსმან ამჯაირამეთლი ჩასლა მოსლა 3 საათი უნდოდა. და მე და იქ ცხენი ჩეუყვანე არ შეждდა მე ზოგიერ შენაჟდა მე ფარავაძლიეთ არ ქნა ჩვენში ლემსი და სობისთინ? ხო, ფულის გავლენება არ აქვს ჩვენში. ფულსაც არ ათმიდნენ. ხო, ისე ხო. ოსმან ჩაქრი? ხო, ოსმან ის რა იჯებოდა ბაბა? ერთი ჰევა აბლასაც ხარ? ა, ძუძუ ატკივდა. ეფენდიმ ზამთარ იყო. ამოვდა. მე რასო რაკნა დანით გუჯრა. და მე პანსუმან მე ვიჯებოდე. გუი არა, ადენ ცოცხალი. ახლა ამან ხანსერი გახდებიან. ხო, მე რასო რა იქნა? მე ერთი ის იყო ჰაიდარ ამჯაი ჰაიდარსარი, ალა რაჰმეთ ეილესუნ, ოსმან ამჯაი და ჰაიდარსარი. ჩიხხჩი იყო. ვინც ხას იტკინდა მოდახილზე იმას ჩუწყობდა. მე ჰაიდარ ამჯაი ძალვან მიყვარდა, ძალვან გაისე. ლემსას დაასობდა. ალა რაჰმეთ ეილესუნ. შენნენეომ ავად გახდა ჰაკანზე. სამ დღეს უკან რამე არის და სამ დღეს ისქნა. ავად გახდა, თოვლი იყო, ჰედიკები შევიცვიდა. 1 საათის ნახევარზე ეველი მის სახლში ვინმე არ გავას ემიდე. და საქმედან მოვდა უთხამ ასე. ის არ გეშინოდეს, ახლა ვუჯუდმაო შეიტყვა და შეაფიო, თე დავიგორიოდედი. ჩამოვდა ლემსი და ასო და წევდა. იქ აი გახდა. Allah razı olsun. ერთის რას იქდნენ? უჟმურის ხჩოლვა იყო. ეს არის. ღელიები იყოა ბევრი. მე ერთი ხან ნენეიდან გადმომიწერია უჟმურის ხჩოლვა. თქვა ბაგზე 7 კარიდანო მოთალონავო. 7 კარი თავიდანო. კარიდან არა და კარი თავიდან. 7 კიბეს თავიდან. კიბეები არის ასასლი. იმის თავი კიბეებიდან 7 კიბეიდან მოთალოვო. მემრე 7 მესარის თავიდან მოთალოვო. სოფელში მესარი კიბე ხო ღობე. და მესარი იმაი დაღობო. მემრე 7 მესარიდან მოთალო, მემრენ უჟმურიანის თმანა მოჭრა პუწაივო. მემრენ შან ნიორის ტყავივო. ესენინა მოყარო პაწაი ზეთი აღინა ჩაასხავო, სიმინდი ფქვილინა შურიოვო და ერთ ასტამზე ღიორო, ცხელი ბევრი ღიორონა დადვავო, ესენი შანნა ჩააყარო და დაუჟმილ ადამიანს შუფუტონავო. დაუჟმილ შუფუტონავო. ისე ღელიებიდან რაც მოვდედნენ ბევრ შორედან არ დაუჟმოს ბაღნეფო, ბაღნები თუ დაანურიან საღამოზე, ამას იქდნენ ძველად. ესეც რა თქმა არის, რა არის, არ ვიცით. უჟმორე ებელე. ერთის ფოსტაჯი სერთოღლი იყო ხო მხერთვის? ფოსტაჯი სერთოღლი იყო და იმის ძმა იყო ისტანბულ წევდა იქბილე ჰექიმებში ანუ იმაჯებოდა ვინც ხამ მოტეხილი ის ეკნებოდა მან უწყობდა იმნა ისომ ჰექიმებზე წინ იყო ბილეთ. ერთის ბევრი ლოცვა იყო, ულოცავდნენ. მატავრის ლოცვა, სურდოს ლოცვა, თავტკივილის ლოცვა, დედაბრები ბოლაი ულოცავდნენ. ეს არ ვიცი მე. დედაბრები ისე იყვნენ, ულოცავდნენ. ალელისა, მალელისა, თვალი გეცა ქალებისა, თეთრი ქალის თვალი გეცა, შავი ქალის თვალი გეცა. ისე იყო იშტე რაცხები. იმათ ულოცავდნენ. ნუსხობას იყო, ნუსხოსაც წერავდნენ? არ ვიცი. არ იცი? ზოგი წერავდნენ და იშტე ისე. აი ეთებ წერავდნენ. ბევრი ისე ჯინჯობა, მინჯობა არ არის მაჭახელი. მაჭახელი საღლამი სუფთა მუსლიმანია. ინშალლა. აბა დიდი მადლობა, თეშექურ ედერს. ალლა რაზი ოლსუნ. კარგად იყავით.